დღეს სამინისტროს რეგისტრაციის სამმართველოს და შიდა აუდიტის დეპარტამენტის მიერ გამოვლენილ დარგოებზე 79 მოქალაქის მიმართ საქართველოს პროკურატურაში იგზავნება შესაბამისი მოკვლეული მასალები, ჩვენს მიერ მოკვლეული და გამოვლენილი მასალები იმ პირთა მიმართ, რომელთაც სტატუსის, დევნილი სტატუსის გაყალბების გზით მიიღეს კომპენსაციები ან შესაბამისი საცხოვრებელი ფართები. 79 ესეთი ფაქტია, მათ შორის 23 ფაქტი არის ყალბი დოკუმენტების გზით მიღებული სტატუსის შემთხვევაში ამავდროულად მიღებული კომპენსაციების და საცხოვრებელი ფართების ფაქტები. დანარჩენი 56 ფაქტი არის სტატუსთან დაკავშირებული პრობლემის არქონის, მაგრამ ორმაგი კომპენსაციით და გზელვადიანი განსახლების საცხოვრებელი ბინების მიღების ფაქტები. ერთ-ერთი ფაქტი არის ძალიან საინტერესო. მოქმედმა კომისიამ, რეგისტრაციასთან დაკავშირებით მოქმედმა კომისიამ გამოავლინა პირი აუდიტის დეპარტამენტთან ერთად, რომელმაც ჯერ ყალბი პირადობის მოწმობა დაამზადებინა, შესაბამისი შეცვლილი საიდენტიფიკაციო მონაცემებით მიიღო საცხოვრებელი ფართი და შემდეგ მიმართა რეესტრს მისი ნამდვილი პიროვნების მაიდენტიფიცირებელი ინფორმაციის შესაბამისი ქონების გადარეგისტრირების შესახებ. აი ესეთი საინტერესო ფაქტებია. 79 ესეთი ფაქტი იგზავნება პროკურატურაში. ჩვენ ეს პირველი შემთხვევა არ არის. პერიოდულად გროვდება გარკვეული ინფორმაციები მსგავსი ტიპის დარგოებზე და ჩვენ სისტემატურად ჩვენს მიერ მოძიებულ და აღმოჩენილ დარგოებზე ამ მასალებს უგზავნის შესაბამის სამართალდამცა ორგანოებს. არის მეორე ასევე საინტერესო ფაქტი, რომელიც მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო სამმართველო საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ტოლთა სამინისტროს შიდა აუდიტის დეპარტამენტთან აქტიური ურთიერთთანამშრომლობით დააკავა მოქალაქე რამაზ არონია. მოქალაქე რამაზ არონია არის თვითონაც აფხაზეთიდან დევნილი, რომელმაც სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში სახლის შეძენის პროცესში დახმარების აღმოჩენის მიზნით მოქალაქეს მოთხოვებით გამოსძალა 2000 ლარი. ჩვენ არაერთგზის მივმართეთ ჩვენს ბენეფიციარებს და ვიმეორებთ, რომ მსგავსი დანაშაულებრივ სქემებში მონაწილეობა მათ არავითარ შედეგს არ მოუტანს და მოუწოდებთ ითანამშრომლონ ყოველ ასეთ ფაქტთან დაკავშირებით ან ჩვენს სამინისტროსთან, ან შესაბამის სამართალდამცა ორგანოებთან, რადგან სხვა შემთხვევაში ისინი ხდებიან მსხვერპლი დანაშაულის თანამონაწილეები და ის შედეგი, რაც მათ სურთ ამზით მიიღონ, შეუძლებელია მიიღონ. ერთხელ კიდევ ვაფიქსირებთ და მოუწოდებთ დევნილებს, არ აყვნენ არც ერთ დანაშაულებრივ სქემაში არავის, რადგან შეუძლებელია ამ გზით მიიღონ ის შედეგები, რაც მათ გამიზნული აქვთ. კიდევ ვიმეორებთ, რომ სამინისტროს ყველა ძირითადი გადაწყვეტილება მიიღება კომისიურად. ამ კომისიის ავტორიტეტურობაზე არაერთხელ ვილაპარაკეთ, რომ აქ არიან წამყვანი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები და შეუძლებელია ერთმა პირმა, თუნდაც სამინისტროს პირველი თანამდებობის ხელმძღვანელი პირი იყოს, გადაწყვეტილება მიიღოს ერთ პიროვნულად. ყველა ძირითადი განსახლებასთან, კომპენსაციებთან, ფირასთან და შესაბამის სიკეთეებთან დაკავშირებულ პროექტებზე, რაც მოქმედებს და აქტიურია სამინისტროში, გადაწყვეტილებები მიიღება კომისიურად. ამიტომ მე ერთხელ კიდევ მოუწოდებ ჩვენს ბენეფიციარებს, დევნილ მოსახლეობას და არამარტო დევნილებს, ისევ ეკომიგრანტებს, ტოლვილებს, რეპატრიანტებს, ყველა ამგვარ დანაშაულებრივ შემოთავაზებაზე არ აკვნენ ამ სქემებში არ მიიღონ მონაწილეობა და ითანამშრომლონ შესაბამის ორგანოებთან.